ავდნი გაგისმენთ. Ეს კორტების გაყიდვის და ანუ განადგურების იქ ნარგავების კიდევ უფრო აღმაშფოთებელია იმ ფონზე, როდესაც 2015 წელს ტარდება თბილისში ახალგაზრდული ოლიმპიადა. Prezidenti გამოდის და იზახის რომ აი ჩვენ უნდა გავხსნათ ახალი ობიექტები ქალაქის მერით, აი რითი უნდა აიხსნათ აი ესეთი უნიკალური სპორტული კომპლექსის განადგურება. Ჩვენ მე მგონი დღეს აღარ დაგვჭირდება ასეთი უნიკალური კომპლექსები, კარგად მოგეხსენებათ, სკა სტადიონი იყო ავლაბარში, იქ საცხოვრებელი სახლები აშენეს, იგივე იყო ვაკეში მოხდა, ანუ იქაც სტადიონი იყო და იქაც აშენდა. Mă gândesc că ხანში ეროვნულ სტადიონსაც დაანგრევენ და იქ საცხოვრებელ სახლს ააშენებენ. Sportul გამაჯანსაღებელი კომპლექსების განადგურება არის დანაშაული ერის წინაშე. Da, მე უბრალოდ აღშფოთებული ვარ და გამაღიზიანებელია ჩემთვის, როდესაც ჩოგბურთის ხელმძღვანელი გამოდის და არც მინდა ახლა მისი გვარი თქვა და ამართლებს ამ საქციას იმით რომ იქ უფრო კარგი კორტები კეთდება ორთაჭალაში ვიდრე ეს. Იყოს ესეც და იყოს ისიც. Რა დაშავდებოდა ამით? Თუ არ შეიძლებოდა რომ ორი კორტი ყოფილიყო, ერთი ავჭალაში და მეორე იქ სადაც იყო ეს კორტები. Ეს ყოველად გაუგონარია ესეთი ფაქტი და 2015 წელს რო ატარებენ ოლიმპიადას, რისთვის ატარებენ, რომ განადგურდეს ეს უნიკალური კომპლექსები? დიდი